ამ თამაშში მომდენო გამოშვებებში დაუბრუნდებით მანამდე ტიხმაური და შეხლა შემოხლა სამტრედის რაიონის სოფელ გომში. კახიტალაძის წინასაარჩევნო შეხვედრა დაპირისპირებაში გადაიზარდა. შეხვედრაზე მესული სოფლის მოსახლეობა ამბობს, რომ დაპირისპირების მონაწილეთაგან არც ერთი არ იყო სოფლის მკვიდრი და ისინი იქ შეგნებულად შეხვედრის ჩასაშლელად მივიდნენ. მოსახლეობა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებისგან დაჟინებით მოითხოვდა ტერიტორიის დატოვებას. ხელჩართული ჩხუბის დროს დაზარალდა ქართული ოცნების მხარდამჭერი მამაკაცი. აღსანიშნავია, რომ ინციდენტს რამდენიმე მეტრის მოშორებით თვალსადევნებდა სამტრედის პოლიციის უფროსი ამინო ადამიანო, რომელიც ინციდენტში არ ჩარეულა. არეულობა არის, არეულობა არის, რა ქმედება, ჩატო არის. უკაცრავად, უკაცრავად.